Statistics ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ოქტომბერში საქართველოს ეკონომიკა 3.9%-ით შემცირდა. Შესაბამისად, პირველი 10 თვის ვარდნის საშუალო მაჩვენებელი 5.1%-ია. Ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის წარმომადგენლობის დირექტორი ლევან ოყრაშიძე დღის ამბებთან აღნიშნავს, რომ ეკონომიკური მდგომარეობა არასტაბილურია. Ამბობს, რომ აღნიშნული მონაცემები შეამცირებს საბიუჯეტო პარამეტრების შესრულებას და ასევე გაზრდის უმუშევრობას. Როგორც ცნობილია, უკანასკნელი თვის განმავლობაში მთლიანი დაპროდუქტი 3.9%-ით შემცირდა, რაც მოსალოდნელი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ პანდემიასთან დაკავშირებული ვითარება გართულდა და ამასთან ერთად შეზღუდვების ჯერ დაანონსება დაიწყო და შემდეგ განხორციელება. Წლის განმავლობაში ჩვენ 5.1%-ით დავკარგეთ, მუშაობის 5.1%-ული პუნქტი დავკარგეთ უკვე და სავარაუდოდ ვითარება კვლავ მსგავსი სცენარით განვითარდება და წლის ბოლომდე მოსალოდნელია როგორც მინიმუმ 6% მუშაობის კლება, რაც ბუნებრივია გაართულებს როგორც საბიუჯეტო პარამეტრების შესრულებას, ასევე მოსალოდნელია, რომ მომავალში გაიზრდება მუშაობა. Დღის ამბები მოსახლეობის პოზიციით დაინტერესდა. Ისინი ახალ შეზღუდვებთან დაკავშირებით საუბრობენ. Გამოკითხულთა უმეტესობა მიიჩნევს, რომ გამკაცრებულ რეგულაციებს საზოგადოება გაგებით უნდა მოეკიდოს. Პრობლემები არის პანდემიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, და ეხლა კი პრობლემები შეგვიქმნა და დაგვეკეტა სამსახურები, მაგრამ ეხლა ის ჯობია, რომ უფრო ეს პრობლემები გამოსწორდეს, ვიდრე სამსახური და ჩვენი დროებითი თავის გამოკვება, ვთქვათ, ასე რომ მე მომწონს სამწუთას, რომ დაიკეტა და კონტროლია და ყველაფერს ყურადღება ექცევა. 100%-ანია, ჩვენ ავადმყოფობა რო არ გავცელდეს, აბა რა. ძალიან ცუდი პრობლემა მაქვს, ახლა კლინიკაში ვიდივარ, მაგალითად და ფეხით მიწევს, ძალიან შორი მანძილის გავლა და ზოგადად ბევრი რაღაცის ყიდვა მჭირდებოდა, მაგრამ ვერ ვყიდულობთ, ასე რომ ძალიან ცუდია, ვფიქრობ. Კომენდანტის საათი როგორც ასეთი მომწონს, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ღამე არ ხდება ბევრი საშიშროება, არ არის როგორც ასეთი. Სიწყნარია და მშვიდად არის ქალაქი და კომენდანტის პრობლემა რაც ეგაქვს ტრანსპორტის. კი, ტრანსპორტის ხრივად ტაქსები კი მოძრავებს, მაგრამ ბევრი თახაჭდება, ასე ვთქვა. ჩემი აზრით სწორი ნაბედია, იმიტომ რომ ხალხი არ იცავს, არა გვაქვს იმის კულტურა რომ დავიცვათ. ის შეზღუდვები რაც დაგვიწესეს და მივედით იმ დასკვნამდე, რომ გჭირდება ეს ყველაფერი, რა ვიცი, ახლა მოგვეკლდება, მაგრამ პანდემიაა ქვეყანაში და სიკწოს მემგონი ყველაფერი ჯობია მოიყოთ ალბათ. ძალიან გავცერდა ვირუსი, მაგრამ ეს ხალხის ბრალიც არის. არა მარტო, იმიტომ რომ არ ურთულდებით ერთმანეთს. ყოველთვის დავდივარ და არ გვაგათვეცონ ცნობიერებული, რომ ეს ვირუსი არსებობს და შეიძლება ერთმანეთს გადავდო. ეს ზოგადად ეს ცოტა შეუცვლელი არის, ახლა ყველაფერი ცოტა მომაკვდა, მაგრამ ჩემთვის ესე უკეთესი იქნება. Statistics ეროვნული სამსახურის ინფორმაციით მიმდინარე წლის 10 თვეში ექსპორტის მოცულობა შემცირებულია 11%-ით, ხოლო იმპორტის მოცულობა 17%-ით. ოქტომბერში ქვეყანაში 4046 ახალი საწარმო დარეგისტრირდა, რაც 4.4%-ით ნაკლებია წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე.